Autismis snobadobis amaghlebis dghe sakmoqvendo konsertti 1 aprils 21 saatze Rustavlis eronul teatrshi ikneba amis organizatorebi arian tvon isegi bavsh shoblebi sakmoqvendo fondis mier dasakhuli shemosuli tanxa isegi tlianat mokhmardeba autismis eronul tsentris peradi khalakis mshenoblobas sadats autismis mkhone spektris bavshebi mozardebi zrdasrulebi miigeben isegi matvis asisoskhul autsilebel serviseps akhla shemoguertebian stumrebi tatia Melașuli, autismis clevisa da, Helsinki scobis fondis tana dam puznebeli, șobeli, da, se ve Alexandre Corzaia. Compozitori da musicosi. Da, ce veni gata, ce veni megobari, da, ce veni megobari. Da, ce veni megobari. Da, ce veni megobari. Da, ce veni megobari. Ogorbi salmebit, kada sare. Kai duo aris. Ekhla ekhla iseti kadrebs uquret, ro kidev ertkhel shemartebit avisset. Modi tavidan iseti კითხვი დავიწყოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი მსგავსი ღონისძიებები საერთოდ და რა როლს თამაშობს მსგავსი ღონისძიებები ცნობიერების ამაღლებაში ზოგადად? Პირველ რიგში დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ მხარდაჭერისთვის და ამ საკითხით დაინტერესებისთვის. Ესეთი ტიპის საქველმოქმედო აქციები, არტისტების მონაწილეობა, სპორტსმენების, საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანების მონაწილეობა ესეთ ტიპის აქციებში, იქცევს საზოგადოების ყურადღებას. ეხმარება აზრის ფორმირებაში და ბევრი წლის წინ სულ სხვა დამოკიდებულება იყო საზოგადოების მხრიდან ჩვენი შულების მიმართ და ზოგადად შეშონპირების მიმართ და რადიკალურად განსხვავებულია სხვა. Lizasat s-a acumulat în loc, mi-a bulit, ce înseamnă s-a acumulat în loc. Ori este tot metal zdai, s-a acumulat. Irula dai, s-a acumulat, s-a tot metal, mașina s-a rustavit, este iar și este iar ce o brui ponti conda, Natalia Kutatela de datul nala, dar și o să ahal gaz de bia, ahal gaz de bia, stai, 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 Samtuhal pandemia, m-am შეგვიშალა და ის ისერ ორიცელი გავჩერდით. Tumca, როგორც აღნიშნეთ, ეს საქველმოქმედო კონცერტები მნიშვნელოვანია არა მხოლოდ იმ თანხების შეგროვების მიზნით, რომელიც აუცილებელია ჩვენთვის ამ ფერადი ქალაქის აუტიზმის ეროვნული ცენტრის შენებლობისას. Სწორედ აი ამ ცნობადობის გაზრის კუთხითაც, იმიტომ რომ დამოკიდებულება თუ სხვა იყო წლების წინ, მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენს მოსახლეობას მცირე ჰქონდა ინფორმაცია. Da, როდესაც არ გაქვთ ინფორმაცია, იმას ერიდები, რაღაცა კომპლექსები ჩდება, შიშის ფაქტორი ჩდება და ასე შემდეგ, როცა იცი ყველაფერი, უკვე მერე მიღებლობაც რა თქმა უნდა იმატებს. რა თქმა უნდა. Ალექს, რა მაინტერესებს ის, რომ ჩვენ დათანხმდი ამ წინადადებას, ნუ შეიძლება კითხო, რა იყო მიზეზი დათანხმებისა, მაგრამ დაახლოებით ხვდები რა იყო, თუმცა ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. Მე როგორც ვიცი, იმის მერე რაც ჩვენ დათანხმდი ამ პროექტში მონაწილეობის მიღებაზე შენ ის სურვე რომ შეხვედროდი ამ ახალგაზრდებს, ამ ბავშვებს, მათთან ქონოდა შეხვედრა და ეს შეხვედრა შედგა. Შეიცვალა თუ არა რამე, აი მუსიკალურად რაღაცა სხვა ენერგია მოქცა თუ იცოდი ზუსტად მუსიკალურად ასე, ანუ რამ მოარგო, თუ შეიძლება ასე ითქვას. Იცი რა, შეიცვალა პირველ რიგში, ანუ რომ უფრო გავიგე, ანუ საერთოდ ვიზე არის ლაპარაკი, რა არის აუტიზმი, ბევრად უფრო ახლოს გავიგე, ანუ მანამდე ცოტა რაღაცა ვიცი რა, ვიცით რა არსებობს და რაღაცნაირი შეხება, მაგრამ აი ესე ინტენსიურად რომ ერთად ვიმუშავეთ და ერთად მუსიკას უსმენდით, ერთად უკრავდით, ანუ ბევრად უკვე გავიგე რა მრავალ ფეროვანი რაღაცა არის, ხო ეს ანუ ყველა ბავშვი რაღაცა საერთოდ სხვანაირი ინდივიდუა, ანუ არ არის რაღაცა ესეთი და ამ ხრივ უბრალოდ ძალიან რაღაცნაირად ანუ ხალის იმაში იყო რომ ძალიან რაღაცა ყველამ თავისი ნაწარმოები როგორც შეასრულა რა რაღაცა იმის გარდა რომ ვაფშე მომზადებულები არავინ არ იყო ჩემ ინსტრუმენტებზე მოვიდნენ ყველა თავისი პატარა რაღაცები შეარჩიეს დაუკრეს გადავიღეს და ანუ ესეთი რაღაცა აი რაღაცნაირად ფორმა მუსიკალურად ინტეგრირდა ამ შენ პროექტში? კი, რაღაცნაირად კი და აი ნუ პროგრამის ნაწილიც რაღაცნაირად გახდა რა, რომ ეს ნაწარმოები რაც თვითონ უკრავდნენ, რაღაცნაირად ამ მუსიკაში რაც ჩემი ნაწარმოები არის, ამაში რაღაცნაირად ჯდება, იმიტომ რომ ერთი ორი რაღაცა ჩემ ნაწარმოებზე ზემოდან უკრავდნენ, იმიტომ რომ რაღაცნაირად მოსწონდათ და მე რაღაცნაირად ინტეგრაცია მოვიფიქრეთ, რომ აი ისინი რა უკრავენ ამას და მე გადადის რომ მე ამას უკრავ ნამდვილ კონცერტში და ეს და ანუ
ესეთი რეაქცია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მე თქვი კიდე სხვა ეთერებშიც, რომ აუტიზმის შემთხვევაში არის გარკვეული სენსორული შეგრძნებები უფრო მძაფრი, ხმასთან დაკავშირებით მათ შორისაც, და მე არ ვიცოდი წინასწარ ეს დინამიკების ელექტრონული მუსიკის ხმა რამდენად მოქმედებდა მათზე. Დაიწყო იმით, რომ მათ წინასწარ მოუსმინეს კორძის ნაწარმოებებს YouTube-ში, მოემზადნენ, იმიტომ რომ აინტერესებდათ, რაში იყო საგმე და სად მიდიოდნენ. Da, mere უკვე ai თავისი რაღაცა performanțe de adgres absolutor murasva, პირველად მიეკარა საერთოდ instrument. Da, მოითხოვეს აპლოდისმენტები და რაც თავარია პირველად აი ამ კონცერტზე მათი ნაწილი მოდის კონცერტზე დასასწრებად, რაც არასდროს მომხდარა და დიდი სიამოვნებით ელოდებიან აი ამ კონცერტს და საოცარი ემოციით წავიდნენ. Მშობლებსა და ბავშვებს შეხვედრები ზოგადად რა გავლენას ახდენს მათზე და რა ემოციებს იწვევს თქვენზე უკეთ არავის ეს. Ora Thomas vambobdi ro imdenat bedniere iqo mshobelits da bavshvits imdenat savse tsaviden sikharulit da is chveni tsentris pirveli kotejebi rats aris ashenebuli ik mokhta es shekhvedra qolam tavis sakhali da arkva magalitat am tsentrs zogistvis es aris sakhli tsentri zogistvis es aris university imdro natsili matgani inglisurat laparagots ძალიან დიდი დადებითი ემოციით აივსნენ და წავიდნენ და ეს იყო ჩემთვის ყველაზე სასიხარულო. Კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ ეს კონცეფცია, რაც ჩვენ გვაქვს ამ ცენტრში ჩადებული, რომ ყველა ბავშვს მათ უმეტესობას ყოველ შემთხვევაში აქვს გარკვეული განსაკუთრებული უნარი და ეს უნდა მოიძებნოს, ზოგან ჩანს კეთრა, ზოგან არა. ამიტომ ეს უნდა მოიძებნოს და აი ამ მოძებნის შემთხვევაში არ ვიცით რა შეგვეძლო. Ну, სწორედ ეს იყო ის დღეც, იმიტომ რომ ნამდვილად წინასწარ ჩვენ ვერ ვიფიქრებით, რომ მათ აი ესეთი რეაქცია ექნებოდათ. Ესე ჩაერთვებოდნენ ამ პროცესში. Და ეს ელექტრონულ მუსიკაზე და ესე დაინტერესდებოდნენ. Თეთია, რა მაინტერესებს ის ჩვენ როგორც დაანონსების დროს აღნიშნეთ, სრულად შემოსული თანხა გადავა ცენტრის მშენებლობაზე. ხო, ცენტრი ფერადი ქალაქის მშენებლობაზე. ერთის მხრივ, ну, ფინანსური ნაწილი გასაგებია, მაგრამ მეორეს მხრივ რა მაინტერესებს იცი მათ ჭირდებათ რაღაც განსაკუთრებული სერვისები, მომსახურება, მიდგომა, რაღაცა მუშაობა მათთან. Რა არის ის, რასაც ჩვენთან საქართველოში დღეს ეს ბავშვები ვერ იღებენ და რა იქნება ამ ცენტრში ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელ სერვისებსაც მიიღებენ, როგორც მოზარდები, ასევე დასრულებ. Იცით რა არის პირველი ცენტრი, რომელიც შეიქმნა ქვეყანაში 2010 წელს ილიას უნივერსიტეტში, ისიც ჩემი პარტნიორი მშობელი სოფო კერესელიძის მიერ ამერიკელი სპეციალისტების დახმარებით დაარსდა. აი ამ პირველმა ცენტრმა მე ასახვა პოვა სხვა ცენტრებში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი სპეციალისტი გავზარდეთ და აი ეს ფილარმონის კონცერტზე, სადაც თქვენც მონაწილეობდით, სწორედ ნაწილობრივ იმ ცენტრის გაფართოებას ემსახურებოდ. Ასე რომ ეს ბავშვთა ცენტრები მეტნაკლებად უკვე თბილისშიც და რეგიონებშიც, მათ შორის ჩვენც დავეხმარეთ ბევრს, უკვე არსებობს. Რამდენად ხარისხიანია, ვთქვათ, რამდენად საკმარისია ის რაოდენობა, ეს სხვა საკითხია. Კიდევ ბევრი არის მომლოდინეთა რიგში, იმიტომ რომ არ ყოფნის ეს ცენტრებიც, მაგრამ გარკვეული ტიპის სერვისი უკვე არსებობს, მათ შორის სახელმწიფო დაფინანსებაც. Უკვე 18 წლის ზემოთ, 18 წლამდე სიმბოლურად არსებობს რეალურად ეს დაფინანსება ამ ცენტრებში, თუმცა 16 წლის ზემოთ რეალურად ეს აღარ არის ის სერვისი, რომელიც მათ ჭირდებათ მოზარდობის ასაკიდან. Da, აღმოჩნდა ისე, რომ ამ წლების განმავლობაში რაც ვიშრომეთ, მისთვისაც ვიბრძოლეთ, მათ შორის თვითონ ჩვენმა შვილებმა შეექმნათ რაღაც გარკვეული სოციალური წრე, სკოლის სახით, აი ამ ცენტრების სახით, ერთ ჩვენიერ დღეს 18 წასაკში ეს ყველაფერი თავდება და რჩება არაფერი ისე. საერთოდ არაფერი. Ამიტომ ეს გარდა იმისა, რომ ემოციურად რთულია, რომ მათ უნდა თავიანთი სოციუმი, ეს იწვევს პლუს რეგრესს და აი ამდენ შრომის მიღწეული შედეგების წყალში ჩაყრას. Როცა ეს ჩემი ახირება არ არის და მე არ ვამბობ მხოლოდ ამას, ეს საერთაშორისო ცნობილი მეცნიერულ დადასტურებული ამბავია, რომ აუტიზმის მქონე ადამიანები ძალიან რესურსული ადამიანები არიან და სწორი მართვის პროცესის შემთხვევაში მათ ძალიან ბევრი სიკეთის მოტანა შეუძლია საზოგადოებისთვის. Არც ის არის სიმართლე, რომ მათ არ უნდათ საზოგადოებასთან ურთიერთობა, ძალიან უნდათ. Მაგრამ სწორედ ეს არის მათი დარღვევა, სოციალური კომუნიკაციის უნარების დარღვევა და ამაში ჭირდება დახმარება. ეს ცენტრი
Ma da, echmarabat, da, muki de belit, schorebis, unarebis, șesadzina, timtrom, șoblebi, aruknem, holotuis, ma tu nașed, on da, muki de belit, tvitmovlat, da, tavianti, unarebis, realizabat, maximalul, rogor, ce s-a zlebe likne. Alex, rogor, ikna, asta a fost programa, dar romeli muzico se vișe, mă gird, te vii, n-am venit să o visau. A, țanien, se ti, tidi programa, arista, muzica s-a uit, slebam, client, s-a hamas camalo bași. Vă trebuie să simeți cuintetit, anume să simeți nața nu e pus ceva strul de petromelit, simeți să stămiți aria, xali arrangement a bici arișignit, și mă guiert de banic ala, zubiașvili, electronuli, ho, electronuli, cum e bici ala, spetă da, mere, ert nați este mai solo dau crăci, am nața nu e pus electronul muzica, royalit da. Polași și mă guiert de ba goris, goris calta gunti da, goris paustă gunti. Da, da, na, hali, ce mă guierta, mi-o roșem, tchovit. Kohanaši Ahmočta, ce mă gubari Roman Bulahovi, gitaristi, ucraine lida, Raut Hariro, machete, tamasta, tana, care s-au recuirit, tu, ciao, orte, bio, mi-o da. Un mi-a dat să interesant. Da, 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 am gonit, am chiarul, program, aikne, ba da. Chiarul de surpriză, vițau să. Zalien Miharie, mi-o rom, garde, mi-o rom, muzica lor, tarts, mune, bulevar, o zalien, diția, mă umne, basmi, virep, tchovelani, ak, martla, sa ies. Ce-mi tu ești mai înțeleg? Cnoba dobis amagleba, imisa rom, ce-mi masa zoga dobam, kide vert, helga itavisos, is rom, es adamiane biarian, tatia rogor ce nagnișne, ai șeileba, iseti fenomenaluri, nici scargav de tu armi vaccin, tu ura treba asta, im hela sakmez gake, tepses adamiane bi, kwehnis tu ești, rabicit insulis tu ești, imitoro, isi ni martlat gansa, cu trebulat, nici eri. Tatia, tu kwehnis gamus tilebit rogor, dar am din ce sfala, sa zoga dobis garus celebulist. Igmebi, eset mahonizieve, ma da zogadat, ai rasahis probleme, tangit, eot, jerk, ideo, ședjaheva. Pirul dom tavari problema, rasahis rom, mat, arab, tehla, servisis mincio de bele, ar certi, da te se buleba. Tieh. Esar, odazem tavari, da, es, ararim holotis rom, moitrine sahši. Dogurski tchari, te sunare, bis da cargo asta nare, sfedzenul lunare, bis da cargo asta, da cavșire buli, emoțiu, radzalian. Tu pontani mi tombrom, misiun zalien carca da analize pentru avem gomarubas, da ganistia namas des rat depresul ponci gata dis, des marto mati problema garhte bez, xte ba ujachista ura bis problema, sam tom magal te taiam ce am cot un complexi, catualiti nebuliaris, os da otxate ani monitoring is cote jebi jere scote jebi anatelia, si nebuli sam tu xalb xolot, bagrzele tam tu proces. Romlis, romelic, moim sahureba, crizisul periodului, autism scone Mozart, da, mis Ojas, ce terapeutul sferceava sahle, tot ce și magra sa magra, tot ce gand mă vam cote, ci carpoul periodului, tic ne-am bez ori tu sami cu era, ca irkova mizezi, autis arsevos mizezi, ai ponis tam zimebis, da, tu ton Mozart, sa da, ehmare, bine specialist, da, bine, Ojas, sa au sna rogul, da, martonez proces. Da, mai sari salian, nici nu. Alăzăm tavari, dacă problematul e că ce tu ești aris, isrom, servise biar ar se bob, samo zar de bistui, da, srule bistui, da, sa strapote, sa aris, samo șave pe. La ce heba, culile basa zoga doi bași? Ne ișui atât, rad că m-au da han da han mohte, ba, se ce-mi tu vedeți, hte, ba, iset cu acnep și da, zalem beuricele, autismis, mimge bluba țaris, da, beura tu pro magaldonezia, servise bi gam, tu magal te certe, buș, da, te-și israel, și da, se ce-mi tu magram, e saris gam, nu acle, se ce-mi tu vedeți. Da, ăla s-a siam, nu e saris, ro, adre tu mșobos, da, sau tu cad gam ghile bus, uțeu, da, tavisi, șuilis, da, sua. Am să ciro, ba, tit, mi s-a agarare, mi-a rupt, iris gare, ba, țagar, ciro, da, mșobos, ro, desați. Im virat Adamian Svinț, cu atât ara corectul icneba, în agresiul icneba, se tipau și s-a înmozat, este mimat, schua, ce intra în amocala, că bine, să vină home, de se inițiem în pasul, s-a amdenat, scolis națiul și țalien și țulul, eu martalia calificația s-a scolit medicos, magram, isrom, auțilebat, și zgudul și zadrom, conep irebi. Aram folosit autiste, unde ai în școală și ce ulei pus ajau școală și da, es agarar, gamuna clisitiera, da, valdebule ba, da, amaze, e trus nici ne pia agar, ci te bai să vă rog, saba și bagă și sari, țalian carki. Țalian. Te stit cum este arunat. Nu mai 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 mai
იქ ჩემ შვეიცარიულ მეგობრებს უხსნიდი რომ ჩვენთან საქართველოს ესენი არ არსებობენ. პირველ ანუ ხო ის რაღაც ანუ პირველად იქ რომ ნახე ეს მენტალური პრობლემებით ადამიანები ჩვენთან არსებობენ და ესენი არა როგორ არის ყველგან არსებობენ და მე ნელ-ნელა ხო იცოდე და მისმა ჩემმა ამიხსნა რომ აქ საქართველოს ამ მალავენ და თავის დროზე ასე იყო და ძალიან მიხარია რომ ეს მართლაც რადიკალურად შეცვლილია და ჩვენ ვხვდებით რომ მათ პირიქით უნდა რაღაცნაირად შეხელი შეუწყოთ იმისათვის რომ მათ ადამიანები ყველანი ვართ უნარი აჩვენონ. ყველანი ვართ მრავალფეროვანი და ყველანი განსხვავებული და აქ ამათ შემთხვევაში იგივე არაფერი სხვაობა არ არის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თათია მართლა აი თქვენი რამ ხელა უკვე 20 წლის. 20 წელია თათია არის მედროში ამ საქმეში და ყოველას გაგვაგებინა მაქსიმალურად. აი ის რომ დღეს ეს დამოკიდებულება არის ჩვენ საზოგადოებაში თათია შენი და შენი თანამშობლების და აი ამ თქვენი საქველმოქმედო ფონდის ნამდვილად ძალიან დიდი დამსახურება ამისათვის უღრმეს მადლობას გიხდით და კიდევ ერთხელ მოდი შევასხსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს სად უნდა გააკეთონ თან დიდი საქმე და თან ისიამოვნონ მუსიკით. 1 აპრილს რუსთაველის თეატრში 9 საათზე ბილეთები კიდევ არის, მაგიტომ let's go. გელოდებით ყველა, ძალიან დიდი მადლობა და დიდი წარმატებას გესურვებთ.